რელიგიური უფლებები LGBT უფლებების წინააღმდეგ. ამერიკის უზენაესი სასამართლო მორწმუნე მშობლებისა და მერილენდის შტატში მდებარე სკოლის მრავალწლიანი დაპირისპირების საქვეყნო ცნობილ საქმეს განიხილავს. დავა 3 წლის წინ მერილენდის შტატში, კერძოდ მონტგომერის ოლქში მდებარე დაწყებით სკოლაში წარმოიშვა, როცა სკოლის ადმინისტრაციაში გადაწყვიტეს, რომ სპეციალური LGBT შინაარსის მქონე საბავშვო ლიტერატურა უნდა შეეძინათ. ამის აუცილებლობა კი იმით ახსნეს, რომ ბავშვებს თურმე უკეთესად უნდა გაეცნოთ ის სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები, რომლებიც მათ გვერდით ცხოვრობენ. თავად წიგნებს კი უნდა მოეცვათ როგორც ჰომოსექსუალიზმის, ისე ლესბოსელობისა და რა თქმა უნდა ტრანსგენდერიზმის თემატიკა. მშობლების პროტესტის მიუხედავად, სკოლამ მაინც შეიძინა ნაირნაირი სურათებითა და LGBT ისტორიებით აჭრელებული წიგნები. მაგალითისთვის, ერთი სახელწოდებით ბიძია ბობის ქორწილი ბავშვებს მოუთხრობდა ჰომოსექსუალი ბობის და მისი გეი პარტნიორის სიყვარულის ისტორიაზე, რომელიც რა თქმა უნდა ერთნაირ სქესიანი ფერადი ქორწინებით დაგვირგვინდა. მეორე წიგნი პატარა გოგონას ისტორიას გვიყვებოდა, რომელსაც სასტიკად არ მოსწონდა გოგოდ რომ დაიბადა და ბიჭად გადაკეთებაზე, ანუ ტრანსგენდერობაზე ოცნებობდა. სახელწოდებაც წიგნს ტრანს შესაფერისი ჰქონდა, მზად დაბადებული. ალბათ ტრანსგენდერობისთვის მზად დაბადებული იგულისხმებოდა. მოკლედ ასეთი გარყვნილი ლიტერატურის სკოლაში გამოჩენამ დაწყებითი კლასების მოსწავლეების მშობლები უკიდურესად აღაშფოთა, განსაკუთრებით მორწმუნე მშობლები, რომელთა შორისაც იყვნენ როგორც კათოლიკეები, ისე მართლმადიდებლები და მუსლიმებიც. დავის დაწყებისთანავე სასამართლოს შენობა ორი დაპირისპირებული საპროტესტო აქციის დუელის ადგილს დაემსგავსა. იქით LGBT აქტივისტები ცისარტყელას ქოლგებით ხელში ამაგრებდნენ პოზიციებს, აქეთ კი რამდენიმე მეტრის მოშორებით მშობლებისა და მათი მომხრეების აქცია მიმდინარეობდა. ლოზუნგებით მოდით მშობლები იყვნენ, მშობლები და მშობელთა უფლებები უპირველეს ყოვლისა. სხვათა შორის ეს საქმე სასამართლომდე არც უნდა მისულიყო, რადგან ამერიკის კონსტიტუციის პირველი შესწორების თანახმად ბავშვებს, ისევე როგორც ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება უარი თქვას ისეთი კონტენტის მიღებაზე, რომელიც მის რელიგიურ გრძნობებს ეწინააღმდეგება ან შეურაცხყოფს. სკოლა კი, რომელიც ბავშვებს LGBT წიგნების წაკითხვას და სწავლას აძალებდა, პირდაპირ არღვევდა ქვეყნის კონსტიტუციას. მშობლები საერთოდ არ ეხებოდნენ სკოლის სასწავლო გეგმას, არც მის შეცვლას ითხოვდნენ და არც მის შეჩერებას. მოთხოვნა ეხებოდა მხოლოდ ბავშვების უფლებას არ დაეძალებინათ მათთვის გარყვნილების პროპაგანდის შემცველი წიგნების კითხვა და სწავლა. აი ეს ელემენტარული უფლებაც კი მორწმუნე ადამიანებისათვის ამერიკაში 3 წლის წინ სახვეწარი იყო. არ უნდა დაგვაუწყდეს, რომ 2022 წელი შეერთებულ შტატებში ფსევდოლიბერალური ღირებულებების ზეობის პერიოდია. ამ დროს ბაიდენი ტრანსგენდერებს ერისულს უწოდებს, კამალა ჰარისი კი LGBT მესიად ხავთ გამოცხადებული. ამიტომ სასამართლომ განსაკუთრებული მსჯელობის გარეშე LGBT ორგანიზაციებისა და ტრანსგენდერული ფონდების მხარე დაიჭირა და სკოლის გარყვნილების მოტრფიალე საბჭო გაამართლა. თუმცა მშობლების სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მიუხედავად ამ საყოველთაოდ გავრცელებული LGBT შიზოფრენიისა, მათ ბრძოლა არ შეუწყვეტიათ და ძალიან მაღალი ალბათობით მალე გამარჯვებასაც მიაღწევენ. თანამედროვე დასავლურ საზოგადოებაში კულტურული ომი სულ უფრო მეტ სიღრმესა და სიმწვავეს იწეს. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე ოჯახის, რელიგიისა და ბავშვთა აღზრდის საკითხებს ეხება. განათლების სფერო, რომელიც ყოველთვის უნდა ემსახურებოდეს ცოდნის, კრიტიკული აზროვნებისა და მოქალაქეობრივი სულიერების გაღვივებას, დღეს ფსევდოლიბერალურ დასავლეთში იდეოლოგიური ზეწოლის პლატფორმად იქცა. ისეთ რეალობაში, სადაც სკოლებსა თუ ბაღებში ღია კარით დრაგ-ქვინების წარმომადგენლებს იწვევენ, ხოლო ყველაზე დაუცველ ფენას ბავშვებს ძალით აჩეჩებენ ხელში LGBT თემატიკის წიგნებს, მასალას, რომელიც აშკარად შეუსაბამოა მათი გონებრივი და სულიერი განვითარებისთვის. განათლება თავის ჭეშმარიტ დანიშნულებას კარგავს და LGBT იდეოლოგიური ზეწოლის იარაღად გარდაიქმნება. დიახ, ფაქიზი და დაუცველი ბავშვური გონება გადაიქცა იდეოლოგიური ექსპერიმენტების სამიზნედ, სადაც მათ არ აძლევენ შესაძლებლობას დამოუკიდებლად ჩამოიყალიბონ საკუთარი მსოფლმხედველობა. საჯარო სკოლები, რომლებიც ტრადიციულად მშობლებისა და საზოგადოების ნდობას ემყარებოდა, დღეს ხშირად მოქმედებს როგორც ბერკეტი იმ იდეების დასამკვიდრებლად, რომლებიც ვერ ინარჩუნებენ ნეიტრალიტეტს და ღიად უპირისპირდებიან ოჯახური და რელიგიური ავტორიტეტების თავისუფლებას.
იმ კულტურული ბრძოლის ფონზე, რომელიც დაუნდობლად აზიანებს ოჯახის რწმენისა და ბავშვთა სულიერი თავისუფლების ფუნდამენტს, ბოლო პერიოდში მედიაში განსაკუთრებული სიმძაფრით გამოიკვეთა ერთ-ერთი საკვანძო ფრონტი. ამერიკის უზენაეს სასამართლოში მიმდინარე საქმე, რომელიც დღეს უკვე ოჯახის ღირსებისა და მშობელთა სუვერენული უფლების დაცვის სიმბოლოდ იქცა. მერილენდის შტატში მორწმუნე მშობლები წლების განმავლობაში უწევდნენ წინააღმდეგობას სკოლას, რომელიც მათ შვილებს თავს ახვევდა ისეთი LGBT შინაარსის მასალას, რაც მათ რწმენასა და სულიერ ფასეულობებთან ღრმა წინააღმდეგობაში მოდიოდა. ახლა ეს ბრძოლა, რომელიც ეხება არა მხოლოდ ერთ სკოლას, არამედ მთელ საზოგადოებრივ ღირებულებებს, უზენაეს სასამართლოშია გადატანილი. ეს არის ბრძოლის ველი, სადაც წყდება საკითხი, დარჩება თუ არა მშობელი საკუთარი შვილის სულიერ ცხოვრებაზე უფლების მატარებლად თუ ფსევდოლიბერალური იდეოლოგიური სისტემები ბავშვის ცნობიერებასა და იდენტობას საბოლოოდ მიითვისებენ. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეებმა მოისმინეს არგუმენტები იმის შესახებ, აქვთ თუ არა საჯარო სკოლის მოსწავლეების მშობლებს კონსტიტუციური უფლება აუკრძალონ შვილებს წიგნების კითხვა, რომლებიც LGBT საკითხებს ეხება. დავაში ორი მხარე ფიგურირებს: რელიგიური თავისუფლების მომხრე მშობლები და სკოლის საბჭო, რომელიც აცხადებს, რომ მრავალფეროვნება განათლების ქვაკუთხედი უნდა იყოს. საუბარია სამწლიანი დაპირისპირების შესახებ, რომელიც მერილენდის შტატში მონტგომერის ოლქის დაწყებით სკოლებში განვითარდა, რომელიც საბოლოოდ ფართო საზოგადოებრივ დაპირისპირებაში გადაიზარდა. მაშინ სკოლის ხელმძღვანელობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ სასწავლო პროგრამაში შეეტანათ სპეციალური საბავშვო ლიტერატურა, რომელიც LGBT თემატიკას ეხებოდა. ინიციატორები ამ ნაბიჯს იმით ამართლებდნენ, რომ თითქოს ბავშვებს უნდა ესწავლათ, როგორ ეცნოთ და მიეღოთ სექსუალური უმცირესობების წარმომადგენლები, რომელთაც შესაძლოა ყოველდღიურ ცხოვრებაში შეხვედროდნენ. ახალი წიგნები კი, რომელთა გვერდები აჭრელებული იყო ფერადი ილუსტრაციებითა და LGBT ისტორიებით, ეხებოდა ჰომოსექსუალობას, ლესბოსელობას და რა თქმა უნდა ტრანსგენდერიზმს. მშობლების პროტესტისა და შეშფოთების მიუხედავად სკოლის ადმინისტრაციამ გადაწყვეტილება მაინც ძალაში დატოვა და სექსუალური უმცირესობების პროპაგანდაზე გათვლილი მასალა ყველაზე ფაქიზი ასაკის ბავშვების სასწავლო პროგრამაში დაუბრკოლებლად დანერგა. ასეთი გარყვნილი ლიტერატურის სკოლაში გამოჩენამ დაწყებითი კლასების მოსწავლეების მშობლები უკიდურესად აღაშფოთა. განსაკუთრებით გაღიზიანდნენ მორწმუნე მშობლები, რომელთა შორის იყვნენ როგორც კათოლიკეები, ასევე მართლმადიდებლები და მუსლიმები. ჩვენ უპირობოდ გვწამს ღმერთის და ჩვენს რელიგიაში გვაქვს გარკვეული დოგმები, რომლებიც ეწინააღმდეგება ზოგიერთ სწავლებას. ამ წიგნებში სასიყვარულო ისტორიები იყო, ამიტომ საქმე მხოლოდ LGBT პერსონაჟების გაცნობას არ ეხებოდა. მასში კონკრეტულად ოჯახურ ცხოვრებასა და სექსუალურ საკითხებზე იყო საუბარი, რის შესასწავლადაც ბავშვები ნამდვილად არ არიან მზად. LGBT პერსონაჟების მხოლოდ გაცნობის მცდელობა კი არა, შინაარსობრივი ნაწილით ეს წიგნები ბავშვების სრული დეგრადირებისკენ იყო მიმართული. მაგალითად, დაწყებით სკოლაში იყენებდნენ წიგნს სახელწოდებით ბიძია ბობის ქორწილი. ეს ვითომ უწყინარი საბავშვო წიგნი ჰომოსექსუალური ურთიერთობის ისტორიას მოგვითხრობს. წიგნში ბიძია ბობი და მისი გეი პარტნიორი ცოლ-ქმრად იხსენიებიან, რაც სახელმძღვანელოს მთავარ თემად იქცევა. აქ ძირითადი კონცეფცია LGBT თემის წარმომადგენლებს შორის სიყვარულისა და ქორწინების შექმნა, როგორც ერთი სრულფასოვანი ოჯახის, რომელიც თითქოს ისეთივე მკაფიო და ნორმალურია, როგორც ტრადიციული ტიპის ქორწინებები. თუმცა ამ LGBT პროპაგანდისტებს არც ტრანსები დარჩათ უყურადღებოდ და მათი იდენტობის შესახებ ბავშვებს კითხვისა და განხილვის შესაძლებლობაც მისცეს. საუბარია წიგნზე სახელწოდებით მზად დაბადებული, რომელიც ტრანსგენდერიზმის თემას შეეხება. წიგნი ძირითადად საუბრობს პატარა გოგონაზე, რომელიც არ არის კმაყოფილი იმ ფაქტით, რომ გოგოდ დაიბადა და ოცნებობს, რომ ბიჭი გახდეს. მთავარი პერსონაჟი განიცდის სქესობრივი იდენტობის დარღვევას და მისთვის ტრანსგენდერობა ხდება ერთადერთი გამოსავალი. იმის გამო, რომ სკოლებში LGBT და ტრანსგენდერულ თემებზე აშკარად შეუფერებელი ლიტერატურა დაუკითხავად და ძალით შეიტანეს, მშობლების დიდი ნაწილი უკიდურესად აღაშფოთა ბავშვებზე ასეთმა ზეწოლამ. შედეგად ბევრმა მათგანმა პროტესტის ნიშნად საკუთარი შვილები სკოლებიდან გამოიყვანა. თუმცა LGBT საზოგადოების აგიტატორები არ ნებდებიან და აცხადებენ, რომ თურმე მათი სახელმძღვანელოები ჰომოსექსუალური ცხოვრებისა თუ ქორწინების პროპაგანდაზე არ გადის.
ბიძია ბობის ქორწილი არის უნივერსალური ისტორია იმ გამოწვევის შესახებ, რომელსაც ყველა ბავშვი აწყდება სხვადასხვა ტიპის ოჯახებში. წიგნი ბავშვებს აცნობს ცვლილებების გარდაუვალობას, ასწავლის გაურკვევლობის პირობებში სხვადასხვა სტრატეგიებს და აჩვენებს, როგორ შეიძლება ის რაღაცეები, რაც თავდაპირველად საშიშად გვეჩვენება, საბოლოოდ დადებითად დასრულდეს. დავის დაწყებასთან ერთად სასამართლოს შენობა ორ მყარ ბანაკად დაიყო. ერთ მხარეს LGBT აქტივისტები შეიკრიბდნენ ხელში ცისარტყელას ქოლგებითა და სლოგანებით, რითიც მრავალფეროვნებისა და თანასწორობის მნიშვნელობას უსვამდნენ ხაზს. მეორე მხარეს კი მათგან სულ რამდენიმე მეტრის მოშორებით მშობლები და მათი მხარდამჭერები თავმოყრილიყვნენ. მათი პლაკატები მკაფიოდ გადმოსცემდა სათქმელს. მშობლებს უნდა ჰქონდეთ თავისი სიტყვა და მშობელთა უფლებები უპირველესია. ამ ღრმა და სიმბოლურ ბრძოლაში საბოლოო სიტყვა სწორედ ამერიკის უზენაესმა სასამართლომ უნდა თქვას. მშობლები იმედოვნებენ, რომ სასამართლო დაიცავს მათი რელიგიური თავისუფლებისა და აღზრდის უფლებას. უფლებას, რომელიც კონსტიტუციით არის გარანტირებული და მათ საშუალებას აძლევს შვილებს არ მოახვიონ თავზე ისეთი წარმოსახვითი იდეალები, რომლებიც მათი რწმენის საწინააღმდეგოა. სასამართლომ უკვე მოისმინა ორივე მხარის არგუმენტები და გადაწყვეტილებას ივნისში გამოაცხადებს. ეს იქნება არამხოლოდ კონკრეტული საქმის განაჩენი, არამედ უმნიშვნელოვანესი პრეცედენტი, რომელიც განსაზღვრავს, ვინ მართავს ბავშვის სულიერ და მორალურ განვითარებას, მშობელი თუ ფსევდოლიბერალური სამყაროს აგიტატორები. შეერთებული შტატების უზენაეს სასამართლოს ობამას და ბაიდენის ტრანსტოლერანტული ადმინისტრაციების წყალობით ძალიან ბევრი საქმე დაუგროვდა, რაც უპირველეს ყოვლისა ქვეყნის LGBT ნაგვისგან გაწმენდას უკავშირდება. მაგალითად, მიმდინარე კვირაში უზენაესი სასამართლო ისტორიულ საკითხს განიხილავს და ამტკიცოს თუ არა ქვეყანაში პირველი სახელმწიფო რელიგიური სკოლის შექმნა. და თუ ასეთი სკოლა მართლა შეიქმნება, მერწმუნეთ ამერიკისათვის ეს ნამდვილად ისტორიული მნიშვნელობის საუკუნის გადაწყვეტილება იქნება. სახელმწიფო რელიგიური სკოლა ნიშნავს იმას, რომ შეერთებული შტატები არა მხოლოდ ტრამპის განცხადებების დონეზე, არამედ რეალური საქმით, მორწმუნე მომავალი თაობის აღზრდით უბრუნდება რწმენაზე დაფუძნებულ კონსერვატიულ ღირებულებებს, რაც არა მარტო ამერიკის, არამედ მთელი მსოფლიოსთვის მხოლოდ და მხოლოდ უკეთესობისკენ გადადგმული ნაბიჯი იქნება. კვირაში 4-ჯერ ყოველ საღამოს 10 საათზე ყურადღებით დააკვირდით ლიბერალიზმის ანატომიას. უზენაეს სასამართლოს კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საქმე ელის წინ. მან უნდა გააუქმოს ლიბერასტი მოსამართლეების მიერ მიღებული გადაწყვეტილებები, რომლითაც მათ ტრამპის მიერ მიღებული ბავშვების ტრანსგენდერიზაციის აკრძალვა დაბლოკეს. აი მხოლოდ ამ გორდიას კვანძის გახსნის შემდეგ შეიძლება სერიოზულად საუბარი იმაზე, რომ ამერიკაში ფსევდოლიბერალიზმი რეალურად მარცხდება. დროებით.